ყველაზე დიდი გრძნობა, რაც შეიძლება ადამიანმა განიცადოს, ეს არის სიყვარული და ბედნიერება სწორედ ამ გრძნობას მოაქვს. Ძალიან ბევრი ოჯახი კი სამწუხაროდ ამ გრძნობის გარეშე ქმნის ოჯახს, რაც მათი ოჯახის დანგრევის საფუძველი ხდება და ძალიან სამწუხარია, რომ სწორედ სხვადასხვა მიზეზის გამო შეიძლება შეუყვნენ ადამიანები და ავიწყდებათ, რომ მთავარი ცხოვრებაში არის სიყვარული. Მე მინდა ყველა წყვილს ვუთხრა და ვურჩიო, რომ სწორედ სიყვარული შექმნან ოჯახი, რადგან თავიანთი ცხოვრება ლამაზი იყოს და ბედნიერებით სავსე. Მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩემ მეორე ნახევარს, რადგან ეს ძალიან ლამაზი გრძნობა განმაცდევინა და ვუთხრა, რომ ძალიან მაგრად მიყვარს და მინდა ამ ეთერის საშუალებით მივულოცო დაბადების დღე. შეძლებ. Მივულოცო დაბადების დღე და ვუსურვა უსაზღვრო სიყვარული ჩემ და მთელი ცხოვრების მანძილზე.